ახალ ზელანდიაში თეთრ კუნძულზე დაღუპულთა რაოდენობა 16-მდე გაიზარდა. ამ ინფორმაციას BBC ავრცელებს რამდენიმე დღიანი ძებნის შედეგად მყინთავებმა 16 გარდაცვლილი ცხედარი იპოვეს. ორი ადამიანი კი ამ დრომდე უგზო-უკვლოდაა დაკარგული. ვულკანის ამორთქვევის შედეგად დაშავებული 15 ადამიანი საავადმყოფოში გადის. მკურნალობას ექიმების ინფორმაციით მათგან უმეტესობა კრიტიკულ მდგომარეობაშია. შეგახსენებთ, რომ კუნძულზე ვულკანი 8 დეკემბერს ამოიფრქვა. ადგილობრივი ოფიციალური პირების ინფორმაციით იმ დროისთვის კუნძულის მიმდებარე ტერიტორიაზე 57 ადამიანი იმყოფებოდა. Daaromuta shoris umravlisoba turisti iqo amastanave samzebro samushaobs vulkanis khalmeore damorkvevis saptkhe artulebda.